Zubi zubi zubi. ნინო, რაგვარ არის ხარ? მახარაშვილი. და რამდენი წლის ხარ? 12 წლის. ეს რა არის? ინდური ტანსაცმელი გაცვია? დიახ. ინდური ცეკვა უნდა შეგვისრულო? დიახ. რატომ დაგაინტერესა ინდურმა ცეკვა? შენი არხის სერიალებს შეხედე და მიხვდე. რუსთავი ორი სერიალებს იყურე? მაგეთ მივდივარ მე. სერიალებიდან არა, პატარაობიდან მე მიყვარს ინდური ცეკვა. თავიდან ფორმების გამო. პატარაობიდან რა, ეხა უფრო პატარაა. და YouTube-იც სწავლობ, შენ თვითონ უყურებ და იმეორებ ამ ცეკვებს? კი, ანუ ჩემი იმპროვიზაციით. შენ თვითონ სწავლობ? მე ძალიან ლამაზი ხარ და ძალიან მომწონ ხარ და ძალიან მაინტერესებს ინდური ცეკვა, როგორ შეიძლება იცეკოს. აი ესე რა არაჩვეულებრივია. თან 12 წლის გოგო. ხო, აბა მოდი დაიწყო, ბევრი აღარ ველაპარაკოთ. ой, მე რა ლამაზია და რა საყვარელი. დაიჯერო ეს გოგო არ არის ინდოელი. ამ ჯერა. გადავიდი. ਸਾਕੇ ਰਸਾ ਕੇ ਬਸ ხარ, შემიყვარდი. გიჟდები შენზე. საოცარი გოგო ხარ, გერესერთი როგორ ვარსკვლავებს აფქვევ, შენ არიცი უბრალოდ. ჩვენთანაც მოვიდა ეგ ვარსკვლავები. იგი ასე მოგვეყარა. რაღაც არაჩვეულებრივი პერსონაჟი ხარ. საიდან მოგივიდა თავში, ესე იგი როგორ შენი ხასიათი დაინახე სადღაც აი მინდურ ფილმში და მერე დაიწყე იქი და რაღაცა ის წამოღება კარგად მოირგე. ძალიან მომწონ ხარ. ოქროს ღილაკი რომ მქონდეს ახლა დაგაყრიდი ოქროს წვიმას თავს. ძალიან მომწონ ხარ. ნუ იმ ხელა არტისტიზმი ძევ შენში. შეიძლება წინაცხოვრებაში ინდოელი. ეს რეინკარნაცია დღეს საქართველოში მოგვევლინე აი ეგეთი არაჩვეულებრივი გოგო. ამ ინდოეთში ძიან ესე რო ცეკვა? ინდოეთში ძიან აფრიკა. და ზუსტად აქ დაჭერილი ეს ინდური გამოხედვები ქალები და ჰა რაღაცებს ვაკეთებენ ხოლმე. აი ზუსტად გაქვს დაჭერილი და ეგეგონება შენია მაგრამ. მე მიიღო ჩემ გოგოს და მიიღო.
პირველი ლედი ფეხზე დადგა. სადრას მიდის? ეხა პირველი ლედი მოდი შენთან, არც მეტი, არც ნაკლები. არასწორებრივი გოგო, ახლა დაიძალნახე. ახლა კიდევ უფრო ლამაზია. ლამაზია ძალიან. კი, გეთახმები, ჩვენ ნახეთ. მაკედანვე უყარო კენჭი, მე ვეუბნები კი. მეც კი შევუბნები. კი. მე კიდევ ვაკაცებ და ისე. Era qualche poco a canotka. Ulamazeso, umagreso, unisiereso, saotsaro adamiani. Svaned ar cheizleboda mogdariqo. Gesmis, zaan magali. Rogor gadaguria qola. Kemaradi, cheninera. Nachimari bulbulati girsne. Tekstes sati koneso. Tsmo aqs tsatavs. Kritsenyo. Nachimani bulbulati tshtanine ga. Atıştanina, atıştanina.